მეექვსე საუკუნის წმინდა მამა ღირსი იოანე კლემაქსიანუკი ბისაღმწერელი ეკლესიის უდიდესი მოღვაწეა. Მის კალამს ეკუთვნის ღვთისმსახურებით სავსე თხზულება კიდე, რომლის სახელწოდებიდან გამომდინარე ეწოდა მას იოანე კიბისაღმწერელი. Ღირსი იოანეს წარმოშობაზე თითქმის არანაირი საბუთები არ მოგვეპოვება, უბრალოდ შემონახულია გადმოცემები მის შესახებ. Am გადმოცემების მიხედვით იგი დაიბადა დაახლოებით 570 წელს და გახლდათ კონსტანტინოპოლელი მდიდარი ადამიანების, ქსენოფონტისა და მარიამის ვაჟი. Იგივე გადმოცემის მიხედვით მას ჰყავდა ძმა არკადი, რომელთან ერთადაც იგი სწავლობდა სირიის ქალაქ ბირითში, ახლანდელ ბეირუთში. Ერთხელაც ისინი იძულებულნი გახდნენ მამის ავადმყოფობის გამო შინ დაბრუნებულიყვნენ და როცა მამა გამოკეთდა უკან ხმელთა შუა ზღვით გაეშურნენ. Სწორედ მაშინ ამოვარდა საშინელი ქარი ზღვაზე და ხომალდი ნამსხვრევებად აქცია. ძმებმა განსაცდელს თავი სწორედ ამ ნამსხვრევებზე ჩაბღაუჭებულებმა დააღწიეს. ისინი სხვადასხვა ადგილებზე გარიყა ტალღებმა და ორივემ ერთმანეთისგან დამოუკიდებლად ამოიცნეს ღვთის ნება დადგომოდნენ ბერმონაზმების გზას. Mașina orivă მოღვაწეობა სხვადასხვა მონასტრებში იწყეს. Მალე ძმები მშობლების სახლში კვლავ შეხვდნენ ერთმანეთს და როცა მშობლებმა შეიტყვეს მათი თავგადასავალი, ისინიც აღიკვეცნენ მონაზვნებად და მონასტერს მიაშურეს სამოღვაწეოდ. Შემდგომში კი, როგორც გადმოცემა გვიამბობს, მათაც თავიანთი ღვაწლით სიწმინდეს მიაღწიეს. წმინდა იოანე სინას მთაზე რომ მივიდა 16 წლისა იყო. Მისი მოძღვარი ამბა მარტირი გახდა. Მონასტერში 4 წლის მოღვაწეობის შემდეგ იოანე ბერად აღიკვეცა. Sinas mtaze mogoce berma amba strategii mas uținas წარმოთქვა რომ იგი გახდებოდა წმინდა ეკლესიის მნათობი. Იოანე 19 წლის მანძილზე მორჩილებდა თავის სულიერ მამას. Amba martiris გარდაცვალების შემდეგ კი განდეგილის ცხოვრება აირჩია და თოლად წოდებულ უდაბნოში განმარტოვდა. Იქ მან 40 წელი მდუმარებას, მარხვას, ლოცვასა და სინანულში გაატარა. ღირსი იოანეს ჰყავდა მოწაფე სახელად მოსე. Ერთხელ ღირსმა მამამ მორჩილს დაავალა ბოსტნისთვის მიწის მოზიდვა. Შუა დღის ხვატით ქანს გაწყვეტილი მოსე კლდის ძირას წამოწვა დასასვენებლად. იმ დროს კი მისი მოძღვარი წმინდა იოანე სენაკში ისვენებდა. მოულოდნელად მას გამოეცხადა მამაკაცი და უთხრა: რა დროს დასვენებაა, როცა შენი სულიერი შვილი მოსე განსაცდელშია? ღირსმა იოანემ მაშინვე იწყო ლოცვა ვედრება უფლის მიმართ, როცა მოწაფე მასთან დაბრუნდა, უამბო მოძღვარს კლდის ძირას დასასვენებლად წამოწოლილს ძილში როგორ მოესმა მისი ხმა. ისიც მაშინვე წამოხდა და გასცილდა ამ ადგილს. უეცრად მოესმა საშინელი ხმა და უკან რომ მიიხედა, იხილა როგორ მოწყდა კლდეს უზარმაზარი ლოდი და როგორ დაეცა იმ ადგილას, სადაც ის იწვა. ღირსმა იოანემ სამადლობელი ლოცვა აღუვლინა უფალს. Თავის მოწაფისათვის კი არაფერი უთქვა მსხიბვის შესახებ. ღირსი იოანე მოკრძალებულად ცხოვრობდა, იკვებებოდა იმით, რასაც ბერული ცხოვრების წესი არ უკრძალავდა. ღამით კი იმდან ხანს ეძინა, რამდენიც საჭირო მხოლოდ ძალების შესანარჩუნებლად იყო. უმაღლესი გონიერებითა და ღრმა სულიერი გამოცდილებით აღჭურვილი მამა დიდი სიამოვნებით მოძღვრავდა ყველა მასთან მისულს. ამან ძალიან გააღიზიანა მის დამიშურით ახსილი ბერები და ერთხელაც საყვედურებით ააფსეს ამის გამო. იმ დღიდან ღირსმა იოანემ შეწყვიტა მასთან მისულებთან საუბარი და ერთი წლის განმავლობაში საერთოდ ხმაც არ ამოუღია. თუმცა ამ ხნის მანძილზე გარშემომყოფებმა ისიც იხილეს, რომ წმინდა მამას არამხოლოდ სიტყვით, მდუმარებითაც კი შეეძლო მიეღწია ახალი სულიერი სრულყოფილებისათვის. მოშურნეებს ძალიან აკლდათ მისი დარიგებები და ისინი გამუდმებით სთხოვდნენ მოძღვარს რჩევა დარიგებებს. ადამიანთაგან თავისი ღვაწლი რომ დაეფარა, ღირსი იოანე ხშირად მარტოვდებოდა გამოქვაბულში. Მაგრამ მაინც არ დარჩა დაფარული მისი ღვაწლი. Მაინც ბევრმა შეიტყო იგი და ხალხის ნაკადი მიედინებოდა მასთან რჩევისა თუ კურთხევის მისაღებად. ასე იღვაწა მან სინას მთაზე 40 წლის განმავლობაში და უკვე 74 წლისა წმინდა მამა იოანე კიბისაღმწერელი სინას სავანის იღუმენად აირჩიეს. Თუმცა როგორც ზემოთაც მოგახსენეთ, იგი რომ ამ მთის იღუმენი გახდებოდა, მას არაერთხელ უწინასწარმეტყველეს, ჯერ კიდევ სრულიად ყმაწვილს. წმინდა იოანე მხოლოდ 4 წლის მანძილზე წინამძღვრობდა სინას სავანეს, მაგრამ ამ ხნის მანძილზე მან უამრავი შეძლო. Სწორედ ამ წლებში მიჰმადლა მას უფალმა სასწაულთმოქმედებისა და წინასწარხედვის ნიჭი. ამ პერიოდშივე სთხოვა რაითის მონასტრის იღუმენმა წმინდა იოანეს დაეწერა სულიერ მოღვაწეთათვის სახელმძღვანელო. წმინდა იოანემაც დაწერა ჩვენგან ზემოთ ხსენებული წიგნი კიბე. ეს წიგნი მალე მართლაც იქცა სახელმძღვანელოდ სულიერი სრულყოფილების მოსურნეთათვის. Წიგნი დღესაც ყველა ქრისტიანს ასწავლის, რომ ცხონებისათვის ადამიანს აუცილებლად სჭირდება თავგანწირვა და მოღვაწეობა.
შემდეგ იგი საფეხურებად ჩამოთვლის იმ საქმეებს, რაც აუცილებელია ადამიანის სულიერი სრულყოფისათვის. პირველ რიგში კი იგი ასახელებს ცოდვათაგან განწმენდას, ძველი ადამიანის ნაკლისა და ვნებების აღმოფხვრას, შემდგომ ადამიანმა უნდა იზრუნოს თავის თავში ღვთის ხატის აღსადგენად. თუმცა წიგნი მონაზვნებისთვისაა დაწერილი, მაგრამ მის განსწავლება ნებისმიერ ქრისტიანს შეუძლია მიიღოს. მასში უხვადაა არჩევები იმის შესახებ, თუ როგორ უნდა შეძლოს ადამიანმა სულიერი ცხოვრების კიბის საფეხურების ავლა და როგორ უნდა მიუახლოვდეს უფალს. სინას მთაზე მისი მოღვაწეობისას მას ძალიან ეწეოდა მოსე წინასწარმეტყველი და ამის მოწმე თვალხილულად იყვნენ მისი თანამედრაპეზენი. ღირსი იოანე კლემაქსი 78 წლისა აღესრულა.